მეოთხე კითხვა სამყაროს ნიშნების მარათონის მონაწილეებისაგან თამუნა მეკითხება ამჯერად მე მაინტერესებს როდესაც ადამიანთან ურთიერთობა დასრულდება მაგრამ მისი სახელი სულ გამუდმებით გვხვდება ყველგან ამას დამთხევაც აღარ ქვია ისე შემაწუხებლად ანუ იმდენჯერ შემოგხვდება რასთან მაქვს საქმე იცით რა ახლა არის სახელები რომლებიც მოდაში იყო რაღაც პერიოდში ხო მაგალითად მე როდესაც ბავშვი ვიყავი 70-იანებში სახელი იყო მოდაში ინგა ირმა და ჩემი ასაკის ადამიანებს ძალიან ბევრს ქვია ინგა და ირმა საქართველოში და ეს არაფერს არ ნიშნავს გარდა იმისა რომ ამ ასაკის ადამიანებში ეს სახელი ბევრია იგივეა თქვენ შემთხვევაშიც, ხო? რაღაცა სახელი პერიოდში მოდაში იყო და თუკი, ოკეი, ჩვენს შეყვარებულს ან მეგობარს ან ყოფილ მეუღლეს ან ვიღაცა ადამიანს ქვია, ვთქვათ, გიორგი, საქართველოში რა ვიცი, ალბათ ნახევარ მოსახლეობას თუ არა, მეოთხედს მაინც გიორგი ქვია და რა გასაკვირია რომ ეს სახელი წამ და უწუმ შეგხვდეს. მაგრამ თუ ეს არის რაღაცა სრულიად იშვიათი სახელი მაგალითად მამაჩემს ქვია რომანოზი და აგერ 50 წლის ვარ და ეს სახელი ორად ორჯერ შემხვდა ნუ მამაჩემის გარდა ორი ადამიანი ვიცი ვისაც ეს სახელი ქვია და ახლა ეს რომ ყოველდღე და შემაწუხებლად შემომხვდეს რომანოზები შემომხვდნენ ხო მაშინ დავფიქრდებოდი რაღაცაზე მაგრამ ახლა ისეთი სახელები რომლებიც ძალიან გავრცელებულია ნუ ოკეი მეორე საკითხი სულ სხვა რაღაცაზეა ჩასაფიქრებელი რომ თუ კი შენ ადამიანს დაშორდი თუ კი შენთვის აღარაფერს აღარ ნიშნავს და მორჩა დასრულდა ეს ურთიერთობები და ემოციური მუხტი გაშვებულია როგორც ჩანს არ არის ემოციური მუხტი გაშვებული და შენში არ არის დასრულებული იმიტომ რომ გახსენდება ეს ადამიანი მისი სეხნიების ნახვისას ხო ანუ შენში არ არის გადახარშული, შესაბამისად გადასახარშია და რეალურად დასასრულებელი ეს ურთიერთობები. მე არ გულისხმობ, რომ გაქვთ ურთიერთობა თქვენი ემოციებში და აზრებში გაქვთ ჯერ კიდევ ურთიერთობა და სწორად ამიტომ მისი სეხნიების ნახვა გაწყვეთ. აი ამაშია საქმე.